გამარჯობა. ტირანიასთან ეს იყო გამარჯვება, სულ პოლიციასთან ეს იყო გამარჯვება, კორუფციასთან ეს იყო სიღარიბესთან გამარჯვება და ამათი წლების განმავლობაში მგონი მივხვდით, რომ საქართველოში რაღაცა შეიცვალა და რაც შეიცვალა არის ძალიან დადებითი. კათის მიღმა. მაგრამ ვერ მოგა. მე სულთან მიშა რო კრის ქვევიდან გოიმარებოდი. გადმოედი მშვიდობის ხიდზე. საღო. მოედი თქვენთან. საღო. ვერავინ ვერ დამბალავს. Veramente, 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 ხო არავინ არ გვაიძულა დღეშვილ არავინ არ მოვიდა და აი თქვენ უნდა დაგხვდეთ რიყეს ხო ჩვენებით მოვიდეთ კი მაგრამ ხმით ვიცი ეხლა მე როგორც მითხრეს რომ ლეპტოპი წაიღო და არ ვიცი ვინ მოიპარა ლეპტოპი ვინ მოიპარა აა არ ვიცი მაგრამ დღეს უკვე ყველაფერი იკარგება ის თუთუცი ასე რომ საქართველოს სიბინი მე მინდა ვიმღეროთ ერთად ბაზარი არა ბავშო ლო სათათე აყვენ აყვენ Yeah.